ჟურნალისტები დაპირეთერში ვარ მე მაიაყუფარაძე და გადაცემის სტუმარი გახლავთ. ტელეკომპანია რიონის საინფორმაციო გადაცემების წამყვანი, რადიო რიონის პროდიუსერი. ახალგაზრდული თეატრალური დასის მარჯანისვილელების მსახიობი გეგი ნემსიწვერიძე. მოგესალმები გეგი. მიხარია რომ აქ ხარ ამ სტუდიაში და არა საკუთარ სტუდიაში, როგორც საინფორმაციო წამყვანი. მიხარული ვარ მეც და მადლობელი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გამხადეთ და ჩამთვალეთ საჭიროდ თქვენი გადაცემის სტუმარი ვიყო. მე ის მიხარია რომ ზუსტად ერთი წლის წინ სახალწლო დღეებში ჩვენ შევთანხმდით რომ თქვენ იქნებოდით მომავალ წელს, ანუ ამ წელს გადაცემის სტუმარი ბოლო სახალწლო გადაცემების და ასრულდა ეს სურვილი და ხარ გადაცემის სტუმარი. სად უფრო კომფორტულად გრძნობ თავს ახლა, როდესაც უნდა ისაუბრო საკუთარ პერსონაზე და აქ ახარ ჩემ სტუდიაში, თუ როდესაც საკუთარ სტუდიაში ხარ და მიყავს საინფორმაციო გამოშვების? ნამდვილად კარგი შეკითხვაა, მადლობა ამ შეკითხვისთვის და ცოტა რთული არის იმდენად რამდენადაც რომ ასე ვთქვა დებიუტია ამ ხრივ და ამ წილში ჩემთვის ამ გადაცემაში ყოფნა და ასე რომ ვთქვა საკუთარ თავზე საუბარი. რამდენად გავარტმევ ამას თავს, გადაცემის ბოლოს ვისაუბრებთ, ან ისაუბრებს ის მაყურებელი, ვინც ამ გადაცემას ნახავს. და ტელევიზიაში შეაჯამებეთ ჩვენი მეგობრები, რა თქმა უნდა. და გამიხარდებით კარგი გამო. კი, თუმცა თქვათვის არ არის უცხო ინტერვიუები, რადგან თქვი რომ მსახიობი ხართ. და როგორც მსახიობს გიწევდათ ხოლმე ინტერვიუების მიცემა, ამიტომ რომ მარჯანისვილელების დასი ცნობილი არის ჩვენთან, ჩვენს ქალაქში და საქართველოში. ნამდვილად ცნობილი არის ეს დასი. მისი ხელმძღვანელები მარინა და თორნიკე მარჯანისვილები. მარჯანისვილელები სწორედ მათი გვარიდან წამოვიდა სწორედ და არ ყოფილა ნამდვილად უცხო ეს ინტერვიუების მიცემა ტელევიზიაში მოსვლამდეც, ყოფილა ასეთ შემთხვევებს, როდესაც კონცერტების შემდეგ, რაღაც ჩატარებული კონცერტების შემდეგ, სპექტაკლების შემდეგ ყოფილა რესპონდენტის ამპლუაში, ასე რომ ვთქვათ და ვარ ახლოს თავიდან ტელევიზიაში მოსვლამდეც, სანამ საინფორმაციო გადაცემების წამყვანი რა ხდებოდი, ყოფილვარ რესპონდენტი, ყოფილვარ ჟურნალისტიკასთან ძალიან ახლოს ამ მხრივ და ყოველთვის სასიამოვნოა ჟურნალისტებთან ურთიერთობა და ახლა უკვე ჟურნალისტის ამპლუიდანაც ძალიან სასიამოვნოა, როდესაც მიწევს ადამიანებთან კონტაქტს. ახლა თავად ახარ ამ ნავიგაციაში ერთ-ერთი წევრი. ჟურნალისტიკის ნავიგაციაში. უბრალოდ ამას ამ უფრო ძალიან ხშირად მიწევს ჩვენს გადაცემაში, დღის ამბებში, საინფორმაციო გამოშვებაში, სტუმრებთან კონტაქტი. და ძალიან საინტერესოა და ასე რომ ვთქვათ, კარგია ადამიანებთან კონტაქტს ოდესაც ახერხებ, კითხვებს უსვამ, ისინი პასუხობენ და ეს ურთიერთობები იწყება ასე რომ ვთქვათ ტელევიზიიდან და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ადამიანებთან ურთიერთობა ზოგადად ცხოვრებაში. რამდენად საინტერესო ცხოვრება ჰქონდა გეგი ნემსიწვერიძეს ტელევიზიაში მოსვლამდე? ძალიან საინტერესო შეიძლება ვუწოდო ჩემ ცხოვრებას, იქიდან გამომდინარე რომ პატარა ასაკიდან, ბავშვობიდან, სკოლის პერიოდიდან მიწევს სცენაზე ყოფნა. გარდა ამისა, სკოლაში კლასელები, მეგობრები, მასწავლებლებთან ურთიერთობა, დირექტორთან ურთიერთობა ეს თავიდანვე კარგად დაიწყო და აეწყო ასეთი ცხოვრება ბავშვობის ასაკიდან, სცენაზე დგომამ მასწავლა ის რაღაც ცხოვრებისეული მომენტები, რასაც დღესაც ვიყენებ და ძალიან მიხარია ეს, რომ აი ნერვიულობების მოხსნა, კომპლექსების მოხსნა, კომპლექსების, ნუ რა არ არსებობს ადამიანი ნამდვილად, ვისაც არ გააჩნდეს დღესაც, რაც არ უნდა ისეთ სივრცეში იყოს, შესაძლებელი სივრცეში, რაღაც კომპლექსები დღესაც გააჩნია ყველას და თავისთავად მეც. პროფესიული კომპლექსები. ხო, პროფესიულ კომპლექსებზე ვსაუბრობ ზუსტად და ეს კომპლექსები რაღაც დონეზე, აი ძალიან კარგად, ასე რომ ვთქვათ, ჩამომაშორა ამ სცენაზე დრომამ და შემდეგ უკვე ტელევიზიაში მოსვლამდა. სკოლის შემდეგ იყო პერიოდი კიდევ სტუდენტური ცხოვრება, ძალიან აქტიური სტუდენტური ცხოვრება მქონდა სტუდენტურ თვითმმართველობაში, ჩემს მეგობრებთან ერთად უამრავ ღონისძიებებს ვაწყობდით თეატრის ცხოვრებამდე, იყო მანსანკანიც, როგორც მოიხსენებათ, ეს ძალიან კარგი თამაში, მეგობრობის თამაში ნამდვილად, რასაც ქვია. ხიარულთა და საზრიანთა კლუბი, ზუსტად ამას ვიძახი. და უნივერსიტეტიდან დაწყებული ეს, უნივერსიტეტში საუნივერსიტეტო ჩემპიონატი ვითამაშეთ, ამის შემდეგ იყო უკვე საქართველოს ჩემპიონატზეც გავედით და ასე რომ ვთქვათ, ძალიან კარგი აქტიური ცხოვრება მქონდა, ხუმრობით, იუმორით, სიმღერით, ცეკვით, ყველაფრით
გაჯერებული, რაც ჩემი აზრით ძალიან საჭიროა ადამიანის ცხოვრებაში, რომ ის რაღაც ზედმეტი პრობლემები დაივიწყო, ასე რომ ვთქვათ, რაც ზოგადად ყველა ადამიანს ხდება. Და რა მარტო პრობლემები, უბრალოდ გამოავლინო შენი მრავალმხრივი ნიჭიერება. კი ბატონო. ამისთვისაც კარგი საჭიროება არის სცენა. კარგი დახმარება არის. ტელევიზიაში როგორ მოდი? ტელეკომპანია რიონში როგორ მოდი? საინფორმაციო სამსახურის წამყვანად როგორ დადექი, შედექი? ძალიან კარგი დღეები მახსოვს, აი დასაწყისი და ის დებიუტები, რაც იყო როგორც ჯერ ტელევიზიაში, ისევე რადიოში. ზუსტად თეატრიდან მოდის ჩემი ტელევიზიის ტელევიზიური კარიერა. რატომღაც ხო ასე მოხდა. იყო ერთ-ერთი სპექტაკლის, ჩვენი სპექტაკლის რეპეტიცია, ნიკო გომელაურის საღამო. სპექტაკლი არ არის, თლად რაღაც ნიკო გომელაურის ხსონისადმი მიძღვნილი საღამო გვაქვს, ეს ჩვენს რეპერტუარში შედის, მარჯანისვილელების დასის. ნიკო გომელაურის ლექსებზე არის აწყობილი ეს კომპოზიციები, ასე რომ ვთქვათ, და იყო ოპერისა და ბალეტის თეატრში ამ სპექტაკლის რეპეტიცია და მაშინ მარინა მარჯანიშვილმა, ალბატონმა მარინამ მითხრა, რომ ტელევიზიას ჭირდება ახალი წამყვანი და უნდა მოვსულიყავი მაშინ ჩვენს გენერალურ დირექტორთან, თამარ ღვინიანიძესთან, რომელიც შემაფასებდა, ასე რომ ვთქვათ, შემეძლო თუ არა ყოფილიყავი იმ სფეროში. ნერვიულობი თუ არა? კი, რა თქმა უნდა, წეღანაც ვისაუბრე წინა კითხვის დროს ნერვიულობაზე და ღელვაზე. კი, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან სცენაზე ყოფნა რაღაც კომპლექსები და ნერვიულობები და ხელვები მომიხსნა, თუმცა სრულიად სხვადასხვა სფეროა, რა თქმა უნდა, ტელევიზია და თეატრი. თეატრში რაღაცაზე არ ნერვიულობა და ხელვის და კომპლექსების მოხსნა არ ნიშნავს იმას, რომ ტელევიზიაში არ გექნება ეს კომპლექსები რაღაც დონეზე, რა თქმა უნდა. თან დედასაც პირველად შედიხარ და კი, რა თქმა უნდა, ეს დებიუტი, ზუსტად ეს ვახსენე. ძალიან დიდი ნერვიულობა მქონდა, აი მაშინ მახსოვს, ნათია ცისკაძე იყო ჩვენი გადაცემის საინფორმაციო წამყვანი და ასე რომ ვთქვათ, ნათია იყო ჩემი პირველი მასწავლებელი, აი მხრივ რომ პრაქტიკაში სტუდიაში ვიჯექი გადაცემის მსვლელობისას, რა თქმა უნდა, კამერებს მიღმა და ვაკვირდებოდით როგორ ხდება პრაქტიკაში გადაცემის წაყვანა. ასე რომ ვთქვათ, ნათიასგან ვისწავლე ის რაღაც ნიუანსები, პატარა ნიუანსები, რაც ჭირდება გადაცემის წაყვანას. ქალბატონმა თამარმა როგორ შეგაფასა? პირველივე კადრის დროს უკვე მოგიწონა თუ რაღაც ეტაპები გაიარე? არ ვიცი, ვერ გეტყვით, ეს ალბათ ჩვენს დირექტორს უნდა გკითხოთ, როგორი იყო მისი თვალით დანახული ჩემი წამყვანობა. პირველი რაც იყო, პირველ დღეს სწორედ მას შევხვდი პირველად და გახსოვს, აი როგორ ამხვედი კიბეზე? კი, როგორ არის? მის შევხვდა პირველად კიბეზე, ვინ დაინახეს, ვინ მოდესა? აგვისტო იყო, 2017 წლის აგვისტო. ძალიან კარგად მახსოვს, აი თითოეული შეხება ამ გარემოსთან, კარიდან დაწყებული, აი ზუსტად მაგ კიბეებით გაგრძელებული და დასრულებული სტუდიების და ზოგადად ტელევიზიის ცხოვრების დანახვით დამთავრებული, ძალიან ამაღელვებელი და ყველანაირად კარგი შთაბეჭდილების დამტოვებელი და მომხდენი იყო ჩემს. მე სად შეგვდი, რომელ ეტაპზე, რომელ კართან უბრალოდ? მე მგონი რადიოს. რადიოში, ალბათ, კი, რადიოში. მაშინ მუშაობდა ჩვენთან რადიოს პროდიუსერი იყო ელზა ჩუბინიძე და როდესაც დაინახა, რომ ახალი ადამიანი, ასე რომ ვთქვათ, უცხო სახე, ახალი სტაფი სახარი წერში შემოვიდა. უცხო სახე გამოჩნდა ტელევიზიის კედლებში. მინდა რომ შეგამოწმო ხმაზეო და პირველი შეხვედრაც ალბათ მან შედგა, ჩემი ზუსტად ყველას ვერ გავიხსენებ, უკვე ჩემი მეგობრები და ახლობლები ხართ ყველანი, ჩემი თანამშრომლები და ვისთან როგორი შეხვედრა იყო პირველი, ამას ვერ გავიხსენებ ნამდვილად, მაგრამ ალბათ რადიო იქნებოდა, ზუსტად რადიო სტუდიის ოთახი, რომელიც ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის. მე მინდოდა ამის თქმა, რომ ყველასთვის აი იმ პერიოდში, ვინც რადიოსთან ვიყავით დაკავშირებული, ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანს ნიშნავდა ტელეკომპანია რადიო რიონი, უფრო სწორად. რა შეცვალა ტელეკომპანია რიონმა თქვენს ამბიციებში? შეცვალა რაიმე? კი, ნამდვილად, აი კიდევ მიუბრუნდები იმ თემას, ნერვიულობის და ხელვის მომენტებს. ის კიდევ რაღაც დარჩენილი კომპლექსები, ასე რომ ვთქვათ, რაც ჯერ კიდევ არ მქონდა ჩამოფერთხილი, ასე ვუწოდოთ, თეატრის ცხოვრებიდან.
თეატრის თეატრში ცხოვრების დაწყების დღიდან ტელევიზიამ შეძლო რაღაც დონეზე კიდევ ის დამატებით რაღაც კომპლექსების და მორცხობების ჩამოშორება, რაც ქონდა ტელევიზიაში მოსვლამდე კიდევ ჯერ კიდევ და ამბიცია ძალიან განსხვავებულია. მე ასე ვხედავ, შეიძლება მცდარი შეხედულება მაქვს. სცენა და კი თითქოს რაღაც ითქოს ერთმანეთს, თითქოს არა გადაკვეთს ერთმანეთს ტელევიზია, მაგრამ მაინც განსხვავება, იმიტომ რომ იქ რეჟისორი გაძლევს როლს. მუშაობ რეჟისორთან ერთად. აი ტელევიზიაში რომ დამკვიდრდე, თავად უნდა იყო ინდივიდი, თავად უნდა ფლობდე მაყურებელთან ურთიერთობის ტექნიკას. ინდივიდუალური არის ეს. კი, რა თქმა უნდა და ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. მე ჩვენი საუბრის დასაწყისშიც ვთქვი ეს, რომ სრულიად სხვადასხვა სფეროა, რა თქმა უნდა, თეატრალური ცხოვრება და ჟურნალისტიკა. სიმართლე რომ გითხრათ, არავისთვის დასამალი არ არის და ამ გადაცემაში ამას ვიტყვი, რომ არა ვარ პროფესიონალი ჟურნალისტი. ჟურნალისტიკა არ დამთავრებია, არც მქონია ტელევიზიამდე შეხება ჟურნალისტიკასთან და ასე რომ ვთქვათ, პირველი ნაბიჯები პირდაპირ პრაქტიკაში იყო და არანაირი თეორია არ ყოფილა ჩემს ცხოვრებაში. იყო ასეთი შემთხვევაც, მე მახსოვს, გეგი როდესაც გეუბნებოდნენ, გეგი საჭირო ხარ, უნდა წახვიდე დადგე სტენდაპია საჭირო, პირდაპირ ლაივში უნდა ჩაერთო. რაც შევწერეთ საახალწლო გადაცემა, ორი წლის წინ იყო, ეს თუ არ ვცდები, ან სამი, ზუსტად არ მახსოვს. სამი წლის წინ იყო, მე მგონი. შენიყავი მაშინ გადაცემის ერთ-ერთი წამყვანი ლევანი იყო თემოკლიძე და თქვენი მონდომებით ნამდვილად გაკეთდა ეს მაშინ ეს გადაცემა და იყო ასეთ მომენტიც. კი, აი ჟურნალისტი გაგვიჭირდა, ასე ვთქვათ, უცებ უნდა მომხდარიყო მოედნიდან, ცენტრალური მოედნიდან ჩართვა პირდაპირ ეთერში და ჩვენი მეგობრები უნდა ემღერათ პირდაპირ ეთერში ჩვენს მეგობრებს და მოხდა მაშინ ასეთი სიტუაცია, რომ პირველად მოვიდა ჟურნალისტის როლი მიკროფონით ხელში, დავდექი ჩართვაზე და ძალიან სასიამოვნო იყო ეს გრძნობა. რა უფრო მეტად არ მოგწონს ახლა უკვე ამ ეტაპზე? ქუჩის ჟურნალისტიკა პირობდათ რომ თქვა ბჭღალებში, თუ აი ეს როდესაც წამყვანი ხარ და უკვე ინფორმაციებს აწვდი მაყურებელს? ამ ორ შორის ნამდვილად შემიძლია არჩევანის გაკეთება. რა თქმა უნდა, აი სამ წელიწად ნახევარია, თითქმის 4 წელია უკვე ამ გადაცემის, საინფორმაციო გადაცემის წამყვანი ვარ და რა თქმა უნდა, ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი და კარგი და სასიამოვნოა ის პროცესი, როდესაც გადაცემა მიყავს. სრულიად სხვა არის იყო ჟურნალისტი და ასე რომ ვთქვათ, ეძებდე რესპონდენტებს დარბოდე ქუჩაში. ზარმაცი ხო არა? არა, ზარმაცი, ნუ რა მეტნაკლებად ვიყავი, კი, პატარაობიდან მოყოლებული. ანუ უფრო იმარტივებ სიტუაციაში. არა, გამარტივების გამო არ ვამბობ, რა კარგი ახსენ. ყველაფერში გამოცდილება ალბათ საჭირო და აი ზუსტად ის ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც მე ასე რომ ვთქვათ, ქუჩაში გასული ჟურნალისტი ვიყავი და წარმატებით. წარმატებით, ხო, არ ვიცი, მართლა სხვა უნდა შეახასოს და მადლობა თუ ნამდვილად ასე უყურებ ამ ფაქტს, რაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში და ალბათ გამოცდილების ამბავია, რომ რადგან გამოცდილება არ მაქვს, ასე რომ ვთქვათ, ქუჩაში ცოტა ცუდი ნათქვამია ქუჩის ჟურნალისტი, ხო, ასეთია, უხეშად ისმის და არ მინდა უხეშად გამომივიდეს, რა თქმა უნდა, ყველა ჟურნალისტი ჩვენი თანამშრომლობიდან დაწყებული ყველას ვაფასებ, რა თქმა უნდა, ყველა საქმიანობას და წამყვანს თავისი რაღაც. ყველაზე საინტერესოა ჩვენთვის პირადად ქუჩის ჟურნალისტიკა, რაც ამ და უხეშად ისმოდა, შეიძლება სხვაგვარად ითქმის, არ ვიცი, მაგრამ ალბათ ეს გამართლება ისაა, რომ მე უფრო მეტად გამოცდილება მაქვს გადაცემის წამყვანაში. ამიტომ ერთხელ რატომ მაინც და მაინც საინფორმაციო წამყვანი? ხომ შეიძლებოდა რომ ყოფილიყო სხვა თემატიკის მქონე გადაცემა? კი, იყო ასეთიც რამოდენიმეჯერ ჩემი ამ 3-წლიანი თუ 4-წლიანი მუშაობისა ამ ტელევიზიაში. იყო ასეთი მომენტიც, რომ ზუსტად ვერ გავიხსენებ რა გადაცემაზე იყო საუბარი და თუ წავიყვანდი სხვა ფორმატის გადაცემას და აი რატომღაც დავრჩი ჩემი საინფორმაციო გადაცემის ერთგული და ვერ გეტყვით რატომ. შეიძლება რაღაც შიშის მომენტიც იყო, რომ ახალ გამოწვევებს ასე რომ ვთქვათ ვერ დაუჭირე, ასე ვერ აუღე ალღო, ვერ გეტყვით, ნამდვილად ვერ გეტყვით. დღეს დღევანდელი გადმოსახედიდან ნამდვილად მომწონს ის პოზიცია და ის მომენტი, რომ მე საინფორმაციო გადაცემის წამყვანი ვარ და არა სხვა რომელიმე ფორმატის, რაც შეიძლება რომ ტელევიზიას გააჩნდეს გადაცემა. რადიო რიონი, რას ნიშნავს შენთვის რადიო რიონი? ძალიან
ჩამჭრელი კითხვები აქვს მაია და არა მგონია ძალიან მარტივი კითხვებია. მარტივია, ხო, ერთი შეხედვა. Ну, ჩემთვის მარტივია. რადიო რიონი.TV. კითხვა მარტივია, პრინციპში. ძალიან ბევრ რამეს, აი, ისეთ რაღაცა ბანალურად უნდა გიპასუხო, ალბათ, ყველაფერზე, მაგრამ ჩემი აზრით სიმარტივეში და ასე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში, ბანალურობაში არის ის რაღაცა კარგი ეფექტი, საბოლოოდ რაც ქმნის ადამიანის ცხოვრებას და ყველაფერს კარგს ცხოვრებაში. ჩემთვის რადიო ნიშნავს ყველაფერს. აი სამსახურის საქმე მაქვს თუ არა, სამსახურებრივი საქმე მაქვს თუ არა, მოკლედ მე შემიძლია და დიდი სურვილი მაქვს ყოველდღიურად რომ შემოვიდე ამ ტელევიზიაში და პირველი რაც გავაკეთო, ეს იქნება რომ რადიოს კარისკენ გავემართო. პირველი ჩემი შემოსვლა, მე იმ დღეს მუშაობ ტელევიზიაში ან რადიოში ან ორივეში ერთად თუ როგორც იქნება. ჩემი პირველი ნავიჯები ყოველთვის კიბეზე ამოსვლის შემდეგ მესამე სართულზე კიბიდან მარცხნივ დერეფნის ბოლოს რადიო რიონის კარია, რომელიც არის პირველი ჩემთვის. ყოველთვის მუშაობ თუ არ მუშაობ, მივემართები რადიოს. ამით უნდა იმსჯელო ალბათ შენც და ჩვენმა მაყურებელმაც, რას ნიშნავს ჩემთვის რადიო. მე ძალიან მიყვარს ქართული სიმღერა ზოგადად ჩემთვის. და გემოვნებიან სიმღერებს არჩევ ხოლმე, რადგანაც გადის ეთერში. ალბათ, ჩემთვის მაგალითად მე რაც ვსიამოვნებს როგორი სიმღერის მოსმენაც ვსიამოვნებს, გამიმართლა და დაემთხვა ეს ამ სიტუაციას, რომ ქართული სიმღერების რადიოა ჩვენი და მხოლოდ და მხოლოდ ქართული ხანგები ისმის ჩვენ რადიოდან და ეს რადიოში მოსვლამდე ასე იყო ჩემთვის, რომ ქართული ყველაფერი ჩემთვის არის უპირველესი და სიმღერაც, რა თქმა უნდა, მე სიმღერასთან ერთად მოვდივარ ბავშვობიდან და მეც მღერი, რა თქმა უნდა, გიტარასთან ერთად, გიტარის გარეშეც და რა თქმა უნდა, ის რადიოშიც რა სიმღერებს ისმის ჩემი გემოვნებით არის და მანამდეც იყო და რაც კი ახალი ემატება ჩვენს რადიოს ბაზას სიმღერების მხრივ, ყველაფერი ჩემი გემოვნებით კეთდება, რა თქმა უნდა, დირექტორთან ვათანხმებ, თუმცა ასე რომ ვთქვათ, მაქვს ამ სფეროში ნდობის მომენტი დირექტორის მხრიდან, რომ რა სიმღერა უნდა გავიდეს ჩვენს რადიოში და რა თქმა უნდა, ჩემი გემოვნებით არჩეული სიმღერა, რომელიც ფიქრობ, რომ ჩვენს მსმენელს მოსწონს. მე ასეთ რეკლამას გავაკეთებ, გადართეთ თუ სხვა არ ხსოსმენთ და მოუსმინეთ 105.5-ზე რადიო რიონს. ჩართეთ, ისე ამუნდეთ ქართული ხანგებით. აუცილებლად მეც იგივე მოწოდებას გავაკეთებ და ვეტყვი ჩვენს ამ შემთხვევაში ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობითაა, ამაზე შემიძლია რომ თავისუფლად ვისაუბრო. ჩვენს რადიო მსმენელს, ჩვენს ტელემაყურებელს ვურჩევდი ნამდვილად რომ მოუსმინოს 105.5 რადიო რიონს, რომელზეც ნამდვილად ვფიქრობ რომ არა იმიტომ რომ ჩემი არჩეულია და მე ვქმნი ასე რომ ვთქვათ სიმღერების ბაზას ჩვენს რადიოში. ისედაც მე ვფიქრობ რომ ზოგადად ყველა ქართველს და განსაკუთრებით ქუთაისელს უნდა უყვარდეს ქართული ქალაქური სიმღერა, ქართული ხალხური ფოლკლორი და უნდა უსმენდეს იმ ქართულ ნაწარმს, რაც წლების მანძილზე და საუკუნეების მანძილზე იქნება. კარგი პროდუქტი, ხარისხიანი პროდუქტი რაც არის. მოკლედ ამ გარემოში, არ ვიცი რამდენად ჩანს კადრში, არც სალონი მდებარეობს თამარ მეფის ქუჩა 7 ნომერში, ქუჩაზე. შექმნა რაღაც სადღესასწაულო განწყობა, რაღაც არა, საახალწლო განწყობა შექმნა. მოკლედ ჩვენს აგვაქვს საახალწლო განწყობა, მიუხედავად რთული პერიოდისა და მე მინდა საახალწლო განწყობილებიდან გამომდინარე კითხვებით მოგმართო. როგორ ხდება ნემსიწვერიძეების ოჯახი ახალ წელს? რა ხდება წლების განმავლობაში? და აქვე უნდა ვთქვა, რომ არა მხოლოდ გეგი ნემსიწვერიძე არის ცნობადი სახე ქუთაისში, არამედ მამა არის ცნობილი სკოლის ცნობილი დირექტორი, ენდი ნემსიწვერიძე. კი ბატონო, ასეა ნამდვილად. ახალი წლის ტრადიცია, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ხანია გვაქვს ჩემამდე, რა თქმა უნდა, ჩემს მშობლებს ჰქონდათ 25 წლისა ვარ და ნამდვილად შემიძლია იმის თქმა, რომ 25 წელია, რასაც ვხედავ ცხოვრებაში, ნამდვილად დიდი ტრადიციები გვაქვს, იქნება ეს, რა თქმა უნდა, ნაძვის ხის ცერემონიალი, რა თქმა უნდა, რასაც ქვია. აი თითქმის 4 წევრი ვართ ოჯახში, მე, დედა, მამა და ჩემი ძმა, ჩემი უმცროსი ძმა და 4-ვე, ჩემი ძმა 10 წლით უმცროსია ჩემზე და მის დაბადებამდე ჩვენ სამი და მანამდე ბებია იყო ცოცხალი. ისიც იღებდა ჩვენთან მონაწილეობას ნაძვის ხის აწყობაში და შემდეგ უკვე ჩემი ძმის დაბადება
სამწუხაროდ ბებიის გარდაცვალება და ისევ 4 წევრი ვართ ოჯახში და ვაგრძელებთ იმ ტრადიციას და საქმიანობას, ნაძვისხის აწყობა რომ ქვია. როგორ ხდება? კამათობთ, დააქვთ თუ ყოველას ერთი გემოვნება? არა, ნუ როგორ გითხრათ? ვა ფერების მიხედვით ვის რა ფერი მოსწონს, ან შეიძლება წელს რაღაც ერთ ფერში გადავწყვიტოთ ნაძვისხე რომ აიწყობა. მომდევნო წელს მე ვიხსენებთ უკანასკნელ წელს რა მოხდა, როგორ ფერში აიწყო ნაძვისხე და მომდევნო წელსაც იგივე ფერი არ გვინდა გამომეოროთ და სათამაშოები ვარჩიოთ იმ ხრივ რომ წელს უკვე იყო ეს ფერი, ხო? შეთანხმებული მომენტია ყოველთვის, როდესაც იწყება რაღაც ტრადიციებზე საუბარი და ასე რომ ვთქვათ, ოჯახი არის შეხმატყილებული ამ ხრივ რომ ტრადიციებს ვიცავთ ზედმიწევნით ისე, როგორც ალბათ საჭიროა და მამა არის დირექტორი ენდი ნემსიწვერიძე და ბუნებრივია დირექტორის პოზიციაზე ყოფნა ეს უკვე გამომუშვებულ უნარჩვევებს ნიშნავს. კი. ახალგაზრდებთან დამოკიდებულებაში. აი, ოჯახში რა ხდება თქვენთან? ოჯახში დირექტორია? კი. ჩვენს ურთიერთობებში. ენდი, თუ უფრო მეგობრები ხართ? არა, როგორ გითხრათ? დირექტორი არის მართლა ხოლოდ სკოლაში ალბათ. ასე შემიძლია ვთქვა და ვისაუბრო მამაზე. ოჯახში ის არის ჩემი უფროსი მეგობარი და ჩვენ ჩემი პატარაობიდან მოყოლებული დღემდე ჩვენი ურთიერთობა არ გასცდენია ზედმეტ, აი ნამდვილად შემიძლია და გულწრფელად ვთქვა, გუძე ხელის დადებით და ყველაფერზე დაფიცებით ნამდვილად, რომ ჩვენი ურთიერთობა არ გასცდენია იმ ფარგლებს ზედმეტ რაღაცას რა ჩხუბს და ასეთ მომენტებს არ ქონია ჩვენ შორის არასდროს ადგილი, იმიტომ რომ მამაცადაშვილთა შორის ომი არ ყოფილა ბჭღალებში, რა თქმა უნდა. ხო, ანუ ამაზეც შემიძლია ვთქვა ის, რომ აი მამაცადაშვილთა რაღაც ომი და ბრძოლა ასე მომენტებში. კი, რა თქმა უნდა, მეც მაგას ვამბობ. უბრალოდ მე დღევანდელი ჩემი ცხოვრებით, აი ნამდვილად შემიძლია ამის თქმა და ეს შანსი კიდევაც და არაფერი ამაში დასამალი არ არის. შვილებმა უნდა აჯობონ მამას, თუმცა ჯერჯერობით მე ამ ასაკში ამის თქმა ნამდვილად არ შემიძლია და უნდა მოსვენდავიყო ალბათ, რომ ეს სიტყვა ვთქვა. ჯერჯერობით მე არავარ იმ დონეზე და იმ სიმაღლეზე, რასაც мама მიაღწია ცხოვრების ხოვრებაში და ამას მომავალი გვიჩვენებს უკვე შვილის თაობა აჯობებს, თუ მამის თაობა დარჩება უფრო მოგებული და უფრო ზემიდან მაყურებელი, ასე რომ ვთქვა, სიტუაციის, თუმცა რაც იკითხე ურთიერთობებზე მამასა და შვილებს შორის, მეც და ჩემი ძმაც ასე ვიზრდებოდით და ვიზრდებით და ვაგრძელებთ ცხოვრებას, რომ ჩვენ მეგობრები ვართ და ძმაკაცები, რასაც ქვია, ის ურთიერთობა გაგვაჩნია მე და მამას ერთმანეთთან, ასევე დედასაც. თუმცა მამაზე იყო აქცენტი მიმართული ამ შემთხვევაში და რა ვიცი, კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ კარგი მეგობრები ვართ. თქვენ კარგი მეგობრები ხართ, მაგრამ მე ისე უნდა დაუბრუნდა საახალწლო განწყობილებას. ჯერ არ არის დაქოქილი ეს განწყობილება ძალიან მყარად. გარკვეული მიზეზების გამკოვი 19 მაისედაც ძალიან დაგძაბა და გაგვირთულა ცხოვრება, შესაბამისად ალბათ წინა საახალწლო განწყობილების შექმნა ძალიან გვიჭირს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალი წელი არის ის დრო, როდესაც ახალი იმედები იწყება და ამ ახალი იმედები მით უმეტეს წლევანდელ ფონზე. წლევანდელ ფონზე და ამიტომ მაინტერესებს მეკლეს ტრადიცია თუ გაქვთ. мама არის თვითონ მეკლე, სხვათაშორის. როგორ გამოდის ეს მეორე ხარისხოვანი, ასე რომ ვთქვა, ანუ გამოსვლაზე ვამბობ, პირველი შემოაბიჯებს ოჯახში, ასე რომ ვთქვა, ბედობა დღეს ამაზია და რა თქმა უნდა, სახლში მყოფი ადამიანი ვერ იქნება ის ადამიანი, ვინც პირველად შემოდგამს ფეხს სახლის ღურბზე, თუმცა ამ შემთხვევაში არ ვარცევთ ამას დიდად ყურადღებას, мама არის მეკვლე. დილით ძალიან ადრე დაიწყება რაღაც, რაც გვაქვს ტრადიცია, რიტუალები, რაღაცა ტკბილი და შოკოლადი და ლანგრითში გადის ეს ბრინჯი, ლანგრით არ გადის, თუმცა ხელში დაკავებული რაღაც ბრინჯით წეღარაც ვახსენე, შოკოლადით, კანფეტით შემოყრის ტრადიცია, შემოვდგი ფეხი, წყალოდეთ ღმერთი ფეხი ჩემი კვალი ანგელოზისა და გაიღება სახლის კარი და ეს ყველაფერით შემოიყრება. თქვენ პრაქტიკაში ისიც ხომ არ არის, რომ იმეს ეთხოვოს თქვენთვის, რომ ვიყავით მან მამასთვის ან შენთვის, რომ ვიყავი მეკვლე, ჩვენი ოჯახის, ხო, ჩვენი მეკვლე. როგორ გითხრათ, რა ვიცი, აი დილა გათენდება თუ არა მამაც, სანამ ეს, რა თქმა უნდა, ეს კოვიდ პანდემია შეგვიშლიდა ხელს და სახლში დავჯდებოდით მეტნაკლებად ყველა ოჯახის წევრები, ისევ როგორც მთელი მსოფლიო სამწუხაროდ,
ყოველ დღიური ცხოვრება იყო და ახლა არ არის, თუმცა მომავალში ვიმედოვნებ, რომ ყველა ცხოვრება ასეთივე იქნება სამომავლოდ და ჩვენი ცხოვრებაც, ყოველდღიური ცხოვრებაც ასეთი იყო, რომ დილით მამა სკოლაში, დედა სკოლაში მიდის, ისიც პედაგოგია პირველ სკოლაში, ჩემი ძმაც ჯერ სკოლის მოსწავლეა და ისიც სახლიდან გადის დილით ნაადრევად და მეც ასევე სამსახურისკენ, ან სანამ უნივერსიტეტს დავამთავრებდი, წელს დავამთავრე უნივერსიტეტი ზაფხულში და სანამ უნივერსიტეტს დავამთავრებ უნივერსიტეტთან ერთად დილით ლექციაზე წასვლა იქნებოდა, უნივერსიტეტის შემდეგ ტელევიზიაში მოსვლა დილით და ყოველდღიურად თითქმის სახლიდან გასულები ვართ ძალიან ნაადრევად და სახშიც მივდივართ, კარგად რო შეღამდება უკვე და უკვე დასაძინებლად უნდა წახვიდე და ასე რომ ვთქვათ, ხუმრობით რომ ვთქვათ, სასტუმროდ ვიყენებთ ასე რომ ვთქვათ სახში. უბრალოდ თქვენ აცინკალათებთ თუ ასე შეხვდებით ერთმანეთს. გასათევად მივდივართ სახში და ასე რომ ვთქვათ, არა ვართ ახლოს იმ მეკვლეობასთან, რომ ვინმე შემოგთავაზოს, რომ ჩვენი მეკვლეობა. ხო, საქმიანი მიდან გამომდინარე. ამიტომ მოხდა. ხო, უბრალოდ უცებ არ მინდოდა, რომ პასუხი გამოეცადა. ის ბლიც კითხვა და პასუხი ყოფილიყო ძალიან უცებ გასაცემად. არა, კარგი პასუხია. მე ამ კითხვებით ახლა რა კითხვითაც მოგმართავ, მიმართავ ყველა სტუმარს აბსოლუტურად. რა მოგწონს ქუთაისში? ქუთაისში მომწონს თვითონ ქუთაისი, რასაც. ეს თვითონ ქუთაისი რას ნიშნავს? ხო, მითხარი ყველა კითხვაზე, თითქმის გაქცემ ბანალურ პასუხებს, თუმცა ჩემთვის ეს იქნება ძალიან მისაღები ჩემი მხრიდან ასეთ პასუხების გაცემა. თვითონ ქუთაისი არის ის ქალაქი, რომელიც გვასწავლის ამ ტრადიციებით ცხოვრებას, იმ სიმღერისა და ცეკვის სიყვარულს, იმ ლექსის სიყვარულს, დალევის სიყვარულს, თამადობის სიყვარულს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი ერთად, რაც კი შეიძლება ამ ცხოვრებაში კარგი იყოს და მოსაწონი, ამ ყველაფერს მასწავლის მე პირადად ქუთაისი და ის, რომ მე ქუთაისში დავიბადე, გავიზარდე და ვცდილობ და აუცილებლად ასე იქნება ალბათ, ჩემი დარჩენილი ცხოვრება მიეძღვნება ქუთაისს და ვიქნები ამ ქალაქში, იმიტომ რომ ეს არის უთვილესი ქალაქი, რომელიც ამ ყველაფერს გვასწავლის, იმ კაცობას, ადამიანობას, რასაც ვცდილობთ, რომ მთელი ცხოვრება ასე მივყვეთ ნელდინებას ჩვენი ცხოვრების. გეგი, ძალიან ბევრი ახალგაზრდა წავიდა ქუთაისიდან. მე პირადად ეს ფაქტი ტრაგიზმად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ თუ ისინი დაბრუნდებიან და განვითარდებიან სხვადასხვა სფეროში და შემდეგ ამ რესურსს გამოიყენებს ქალაქი, იქნება ძალიან კარგი. თუმცა მაინც ამ დროისთვის მაინც უფრო პესიმისტურად ავართ, რომ ბევრი ადამიანი ტოვებს ქუთაისს. და გიფიქრია ქუთაისიდან წასვლაზე? სხვადასხვა იყო ასეთი მომენტიც ჩემს ცხოვრებაში, რომ ორი წლის მანძილზე ვსწავლობდი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჩემი სტუდენტური ცხოვრების ორი წელი გავატარე იქ და აი ზუსტად ისე იმ პასუხამდე მოვდივარ, რაც წეღან თქვი, რომ კი, ნახე თბილისური ცხოვრებაც როგორია, იქ ვიცხოვრე, უამრავი ჩემი მეგობარი, ჩემი კლასელებიდან დაწყებული, შემდეგ სკოლის პერიოდს ზემოთ გაცნობილი ადამიანებით დამთავრებული, უმეტესობა, აი 100%-დან ალბათ 70-80% დღეს ისევ თბილისში ცხოვრობს და იქ აგრძელებენ საკუთარ ცხოვრებას. და რა თქმა უნდა, მეც სურვილი მიჩნდება, რომ მათთან ერთად ვიყო. თუმცა იმათაც ისე ენატრებათ ქუთაისში ჩამოსვლა, არ დაბრუნება, არ ცხოვრების გაგრძელება, რომ მე მაგალითად აღარ მინდა და აღარ მაქვს სურვილი, რომ თბილისში ვიყო, ან ნებისმიერ ქალაქში, თბილისზე, იმიტომ აქვს საუბარი, რომ ზუსტად იმ გადინებას რაზეც კითხვა და მისვი. უმეტესად თბილისისკენ მიმავალი არის ეს ახალგაზრდობა ქუთაისიდან და არა სხვა ქალაქში, იმიტომ რომ ჩვენი დედაქალაქია, უფრო სხვა ცხოვრება, უფრო ასე რომ ვთქვათ, არავის არ ეწყინება, ყველა ერთნაირად მიყვარს ჩვენი ქვეყნის ქალაქები. თბილისში უფრო სხვა განვითარებული ცხოვრება და ისინი ბრძვიან, რომ იქეთ წახვიდეთ. ხო, რა თქმა უნდა, შანსებიც ბევრია, რომ იქ უფრო მეტად განავითარო შენი უნარები და ნიჭი და სხვა. უცხოეთშიც მიდიან ახალგაზრდები, არა მარტო თბილისში. კი, უცხოეთშიც ასევეა. იმიტომ რომ ფინანსური საჭიროებებიდან გამომდინარე. ალბათ იქედან გამომდინარეც არის, რომ ძალიან მიყვარს ქუთაისი, სწორედ ამას ვამბობ. იმდენად მიყვარს ქუთაისი, რომ ალბათ აქედან გამომდინარეც ყოფილა ის, რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ 25 წლამდე ჯერჯერობით, აი დღემდე არ გავცნელი ვარ ჯერჯერობით და მხოლოდ საქართველოს ფარგლებში მოძრაობ, რაც დაბადებული ვარ ამ ქვეყანაში. მე ასე მგონია, რომ COVID-19 დასრულდება, გაიშვებს საჰაერო ფრენები
და გაცდებ. კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა ნახოთ. საქართველოს მაინც გაისეირნებ ხოლმე შეხება. აუცილებლად, კი, გაისეირნებ, ყოველთვის ასე იქნება, თუმცა იმაზე საუბარი მოკუთ აისიდან სხვა ქალაქში ან სხვა ქვეყანაში, სხვა ქვეყნის ქალაქში გადავალოდ ეს მსაცხოვრებლად, ეს ჯერჯერობით ამ გადმოსახედიდან წარმოუდგენელია ჩემთვის. რა არ მოგწონს ქუთაისში? რა არ მომწონს ქუთაისში? ესეც კარგი კითხვაა და აი, ნამდვილად მიჭირს ამაზე პასუხის გაცემა, იქიდან გამომდინარე, რომ თუ კარგი კითხვაა, რა მიჭირს პასუხის გაცემა? ყველაფერი მომწონს და ამის გამო, აი, ერთი კონკრეტული რა შეიძლება გამოვყო. საინფორმაციო წამყვანი ხარ, იქ ხდება უამრავი მასალა, სადაც პრობლემებზეა საუბარი. პრობლემებია, როგორც ჩვენს ქალაქში. არ იყოს რაიმე, რომელიც არ მოგწონს. ისე ჩვენს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა, თუმცა ამ რეალობის წინაშე ვართ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს. თუმცა ეს პრობლემები თანდევია ცხოვრებაში და ამას ვერ გაიქცევა ვერავინ და რაღაცა პრობლემებში ყოველთვის თვალი უნდა დახუჭოს წესით ადამიანო, ზოგადად ასე ვფიქრობ. რატომ უნდა დახუჭოთ თვალი? რაღაც პრობლემა, აი, რაღაც ვახსენე, ზუსტად იქიდან გამომდინარეობს საუბრობ, რომ პრობლემები თან ახლავს ყოველთვის ადამიანურ ცხოვრებას, ეს რეალობაში ასეა და ამ პრობლემებს ვერ გავექცევით ვერასოდეს. არც უნდა გავექცეთ ნებისმიერ დაბრკოლებას და პრობლემას, უნდა დავუხდეთ ვაჟკაცურად და მედგრად და უნდა შევეცადოთ, რომ ის პრობლემა გამოვასწოროთ და პრობლემები არსებობს ჩვენთან ერთად. თუმცა მე ისე რომ რაღაც პრობლემების გამო არ მომწონს ამ ქალაქში რაღაც, ვერაფერს ვერ გამოვყოფ ასეც კონკრეტულად. მოგლად არაფერს არ იტყვი. და აი ამ შემთხვევაში ალბათ მიხვდები რა უნდა ვქნათ. არ ვიცი, შემდეგ რეკლამაზე უნდა გავიდე. რეკლამაზე გავდივართ და დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. გადაცემის სტუმარია გეგი ნემსიწვერიძე, დავბრუნდი ბლიც კითხვებით. მზად ხარ? გისმენთ. კარგი. ახალი წელი თუ ბონუს ახალი წელი, რომელს აღიარებ? იმდენ ტრადიციაზე ვისაუბრე რეკლამამდე, რაც ჩვენი გადაცემა დაიწყო, რომ ძალიან ცუდი პასუხი იქნება, რომ ბონუს ახალი წელი ვთქვა ახლა და ახალი წელი რა თქმა უნდა. გამოიცანი რომელზე ვთქვი, ისე ბონუს ახალი წელი? ძველი და ახალი წელი. ძველი და ახალი წელი. კი. არა, რა თქმა უნდა, ახალი წელი, რომელიც ჩვენთვის არის დღევანდელი კალენდრით. ანუ 14 იანვარს აკეთებს. 1 იანვარს. 1 იანვარს. აჰა, კარგი. ანუ ბონუს ახალ წელს არ აღიარებ. ძალიან კარგი. ეთერი, რომელიც არ გამოგივიდა. რამდენად გამომივა ახლა თამდაბლური პასუხი, არ ვიცი, თუმცა თითქმის აი ჩემი პროდიუსერების ძალიან კარგი მუშაობის შედეგია ალბათ, რომ თითქმის არ ყოფილა ისეთი გადაცემა ჩემს პრაქტიკაში, რომ რაღაც ისეთ შეცნობა ყოფილიყო, რაზეც ვიტყოდი, რომ ეს ეთერი არ გამოვიდა. ანუ ჩემ თავზე არ ვისაუბრებ, ისევ და არ ვიტყვი იმას, რომ მე ვარ ძალიან კარგი წამყვანი და არაფერი არ მეშლება. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ძლიერი საინფორმაციო სამსახური აქვს ტელეკომპანია რიონს, მის პროდიუსერებს, სახელებს და გვარებსაც ვიტყვი, ეკაშა ვამბერიძეს და სალომე ჩუბინიძეს. აი ძალიან საინტერესო გადაცემებია ყოველთვის და არ ყოფილა ისეთ შემთხვევა. ჩემს შემთხვევაში, არ ვიცი, სხვა წამყვანებზე ვერ ვიტყვი, რა შეცნობებზე შეიძლება იყოს საუბარი, თუმცა ჩემს შემთხვევაში განათებები ყოველთვის მოგწონს, ტექნიკური მხარე. რა თქმა უნდა. ყველაფერი მოგწონს. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ისა ვარ, პოზიტიური ადამიანი ვარ, რაზოს არ ვიტყვი ცოტა. ანუ ტექნიკურ მხარეს არასოდეს არ ეჩხუბები განათები, რომ ეს არ ხარ პრეტენზიული წამყვანი. მე ვარ. იმიტომ რომ ეს კამერა არ მინდა იქითქეს, ცოტა იქეთ უნდა იქეს. საქართველოს წამყვანს უნდა გქონდეს ნამდვილად ეს თვისება, რასაც იძახი ახლა შენს თავზე, რომ უნდა მოითხოვოს ყველაფერი, რა თქმა უნდა, და ცოტა პრეტენზიული უნდა იყოს წამყვანი ყველა, თუმცა აი ნამდვილად შემიძლია ვთქვა გულწრფელად ის, რომ ჩვენს ტელევიზიის მაგალითზე რანაირადაც შეგვიძლია ჩვენს ტელევიზიას ტექნიკური მხარე იქნება ეს თუ ნებისმიერ მხარე, რომელიც არ უნდა იყოს, იმის გამოყენება შეგვიძლია ბოლომდე იდეალურად, რაც გაგვაჩნია. თუმცა თუ მომინდომებით, ხო, მომინდომებაზეა რა თქმა უნდა და სამწუხაროდ ჩვენს ტელევიზიას არ აქვს ის ფინანსები და ის დახმარება, რაც საჭიროა ტელევიზიისთვის, რომ გამართულად რეგიონალური ტელევიზიის არსებობისთვის. თუმცა ჩვენი ნიჭით იქნება თუ მომინდომებით თუ რაც მინდათ ისე დაარქვით, ჩვენ შეგვიძლია იმ ყველაფრის ისე ათვისება, რაც გაგვაჩნია ამ ეტაპზე. ეკრანი თუ სცენა, რომელი მეტია შენთვის? აი მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზიაზე და ეკრანზე უფრო მეტს ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, და ამ გადაცემაში ასეთ პასუხებია ჩემგან,
მაინც უნდა ვთქვა რომ სცენა, იმიტომ რომ ეხა იმ პასუხიდან გამომდინარეობს ალბათ ეს პასუხიც, რასაც ახლა ვპასუხობ. რაც გითხარი ეთერი ჩვენ გადაცემის დასაწყისში, რომ რაშიც უფრო მეტი მაქვს გამოცდილება, ასე რომ ვთქვათ, აი იმას უფრო მეტად ვანიჭებ უპირატესობას. ამ შემთხვევაში სცენა ჩემთვის იწყება ბავშვობიდან და ის ყველაფერი, რაც სცენას უკავშირდება და შემდეგ იმ სცენიდან და იმ თეატრიდან მოვედი საბოლოოდ დღემდე ამ ტელევიზიაში და ასე რომ ბოდიში ტელემაყურებელს და ჩვენს ტელევიზიას, თუმცა მე მაინც სცენა მირჩევნია ამ ეტაპზე. ხარ თუ არა რომანტიკული? ალბათ თეატრიდან გამომდინარე ისევ და ისევ ამ კითხვაზეც პასუხი არ შეიძლება, ალბათ ადამიანი არ იყოს რომანტიკული, როდესაც სცენასთან აქვს შეხება და თეატრთან და სპექტაკლებთან. კი, რა თქმა უნდა, ვარ რომანტიკული, თუმცა თუ კონკრეტულად რაღაცების შეკითხვას აპირებ, ამაზე მოგისმენ და სხვა მეტი დაბრწობილი პასუხი ამ სიტუაციაში არ ამბობ. კარგი. აუცილებლად იარსებებდა შენს ცხოვრებაში იმას აქში ხარ უკვე ვინმე გოგონა. აი, თუ გამოხატავდი რომანტიკულად აი ამ მოწონებას. როგორ გამოვხატავდი, ამაზე ვერ ვიტყვი ვერაფერს. არ ვიცი როგორ გამოვხატავდი და როგორ გამომდიოდა, თუმცა ადამიანი რომელიც უნდა გიყვარდეს ან მოგწონდეს და ხიბლავდეს, რამოდენიმე წელია სხვათა შორის ეს ადამიანი გვერდით ყავს და ვცდილობ რომანტიკული ვიყო მასთან და ეს ალბათ მას უნდა ეკითხოთ მერე, როგორ გამომდის რომანტიკულობა. ანუ მე მექნება ამის შანსი რომ გითხო. კი, რა თქმა უნდა. კარგი. მამა გიბრაზდება რაზე? მამა არ მიბრაზდება არაფერზე საერთოდ. ბავშვობაში გეგონა რომ თოვლის ბაბუა? თოვლის ბაბუაზე ყოველთვის მახსენდება, როგორ გითხრა, ძალიან დიდი ხნისაც არა ვარ ალბათ ასაკით, 25 წლისა ვარ თუ წეგანაც ვთქვი. თუმცა აი ასე რომ ვთქვათ, სულ ბოლო წლებია, რამოდენიმე ათეული წელი ალბათ, 10 წელზე ცოტა მეტი ალბათ, რაც გაჩნდა ეს ტექნიკა ჩვენ ცხოვრებაში, ასე რომ ვთქვათ, ტელეფონი, ნებისმიერ ტექნიკა, სოციალური ქსელები, Facebook-ი იქნება თუ ნებისმიერ სხვა სოციალური ქსელი, ჩემს ბავშვობაში ეს არ ყოფილა და უკვე კარგად რომ წამოვიზარდე, მასთან ერთად ჩვენ შემოგვიერთდა ამის შემდეგ და ქონდა ასე რომ ვთქვათ, აი ინფორმაციულ ვაკუუმში ვიყავით ჩემი თავის ბავშვები იმ ხრივ რომ ბევრ რაღაცასთან თავის ბავშვები რა თქმაში ვიცნებოდით, კი. ბევრ რაღაცასთან ცნობა არ ქონდა, ანუ ამ უინტერნეტობის გამო, ტელეფონობის, ლეპტოპობის, უკომპიუტერობის გამო და ასე რომ ვთქვათ, დაჩაგებული ბავშვობა ქონდა დღევანდელ თაობასთან შედარებით, იმიტომ რომ აი დღევანდელ თაობას, რასაც ვაკვირდები მართლა და ძალიან ბევრ ბავშვთან მაქვს შეხება და ძალიან მიყვარს ზოგადად ბავშვებთან ურთიერთობა და ისეთ ბავშვები მოდიან და ისეთ თაობა მოდის საქართველოს მაგალითზე ვამბობ, რა თქმა უნდა, ნუ საქართველოს ფარგლებს გარეთ ალბათ ან მსგავსი ან უფრო მეტად განვითარებულებიც კი შეიძლება იყვნენ საქართველოს ფარგლებს გარეთ. იმდენად ბევრი ინფორმაცია აქვთ უკვე ამ ბავშვებს დღევანდელ თაობას, რომ აი ვერაფერს ვერ გამოაპარებ ნამდვილად. თოვლის ბაბუაზე ვამბობ და ყოველთვის ვიხსენებ ამ სიტუაციას, რომ 10 წლის ბავშვი ფიქრობ რომ უკვე აღარ არის ძალიან პატარა და რაღაცაზე საკუთარი შეხედულებაც გააჩნია და საკუთარი აზრიც და ყველაფერი. ასე რომ ვთქვათ, 10 წლის ასაკში რაც ამ და დასაცინი იყოს, ახ შეიძლება გაგეცინოს. მითხარი რა უნდა? 10 წლის ასაკში იყო უკანასკნელად, როდესაც თოვლის ბაბუას წერილი მივწერე. რა არის აქ სასაცილო? არა, სასაცილო არის ის, რომ 10 წლის წეღან რაც მოვიყო მაგალითად. და რა მივწერე ეს თუ დღევანდელი? ამასაც ვიტყვი, თუ გავიხსენებ, რომ რა თქმა უნდა, 10 წლის ასაკი არის ისეთი ასაკი, რომ უკვე ასე რომ ვთქვათ, უნდა იცოდე იმის შესახებ, რომ პატარა ბავშვები შეიძლება გვიყურებენ და არ მინდა რაღაც ბავშვებს დავაკარგო, იმედები გავუცრო თოვლის ბაბუასთან დაკავშირებით, მის არსებობასთან დაკავშირებით და თოვლის ბაბუა რომ არ არსებობს, ასე რომ ვთქვათ, 10 წლის ასაკში ჯერ კიდევ მეგონა რომ არსებობდა და თურმე არ არსებობს. მოკლედ ამაზე მოკლედ უნდა გაგეცი. არ ვიცი, რაღაც სათამაშოა ალბათ 10 წლის ასაკში, რა თქმა უნდა. და თოვლის ბაბუა ვინ ყვენდი? ასე გამოდის. სანტას აღიარებ თუ თოვლის ბაბუას? წინა პასუხებიდან გამოვდივარ, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ და თოვლის ბაბუა. ჩვენი ტრადიციული და არა
რაღაც მოგონებული და ფარგლებს გარეთ მყოფი. ლაპლანდიიდან ჩამოსული. ლაპლანდიიდან არვინდა. საქართველოში იყოს ჩვენი საქართველოს. სვანეთის ფრთიდან ჩამოდის, ხო? თოვლის ბაბა. ლეჩხუმიდან იყოს არვინდა. ლეჩხუმიდან. ბავშვობიდან საქართველოს ლექსი, რომელსაც კითხულობდი. ო, ამაზეც ცოტა რცელ პასუხს გაგცემ. თუ არის ამის საშუალება დროის მხრივ. მიუხედავად იმისა, რომ აი мама პოეტია, უამრავი ლექსი აქვს შექმნილი და ძალიან მიყვარს, რა თქმა უნდა, მისი ლექსები და ზოგადად პოეზიას ვაღიარებ და მიყვარს. მაქვს ასეთი თვისება ბავშვობიდან, რაოდენ გასაკვირც არ უნდა იყოს ამ ფონზე, ოდესაც мама პოეტია და მე თეატრთან ძალიან ახლოს ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ფონის მიუხედავად პოეზია, ასე რომ ვთქვათ, ანუ მე როდესაც კითხულობ ლექსს, ეს არ მიყვარს. ანუ თუ და ბავშვებში არ გაზარლებდნენ, არ უნდოდნენ რომ დადეგეს საერთოდ არსებობს ისეთი, რომელიც მიყვარს, რა თქმა უნდა, დღემდე არის ისეთი ლექსები, რომელსაც მე ახლა სახუმარო კითხვა დაგისვი, გეგი. სახუმაროდ პასუხობ. მე სახალ ისა საბავშვო ლექსი ჩემთვის არის სერიოზული ლექსი, ცოტა შოთანი ჩნიანიძის. საბავშვო ლექსი არ არის. კი. აბა მითხარი. შოთანი ჩნიანიძის ლექსი ორ შაბათს გოგონა გავიცანე. აჰა. მოკლედ მე მეგონა იქნებოდა. არა, საბავშვო ლექსი ეს ხუმრობით დასმული შეკითხვა, თუმცა სერიოზულად გაგეცი ამაზე პასუხი და ასე არის ნამდვილად საბავშვო ლექსი არის ეს ჩემთვის. ცუდად არავინ არ გაიგოს ლექსი, რა თქმა უნდა, შესანიშნავია. თუმცა მე ბავშვობიდან მიყვარს ეს ლექსი, ამას კითხულობდი. კი, ნაძვისხესთანაც ამას კითხულობდი. ნაძვისხესთანაც. მე მეგონა წაიკითხავდი ნაძვისხეულ ნაძვისხეულ ნაძვისხეულს შენება არ აღმოჩნდა. ასეთი არის. გეშინი არის. მეშინია ესეც ძალიან სევდიანი კითხვა არის ჩემთვის. მეშინია მარტო დარჩენის. მეგობრების გარეშე, საყვარელი ადამიანების გარეშე დარჩენის ჩემი მეშინია და არ მინდა რომ ასეთი დრო დაადრესოდეს. რა თქმა უნდა, ამას ვერ გავექცევით სამწუხაროდ, ეს ადრე თუ გვიან იქნება, თუმცა რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ეს მეგობრების გარემოცვაში, შენი საყვარელი ადამიანების გარემოცვაში ყოფნა, მით უკეთეს იქნება რა თქმა უნდა ჩვენთვის. ნადირობა, თევზაობა. ნადირობაც და თევზაობაც, თუმცა ნადირობაც უფრო. ხო. მე რა იტყვები, რა მოინადირე? გაცრა. საიდან მიხვდი? რო ვიტყვე? არა, ეს ცნობილი გამონათქვამია, რომ мама ყველაზე მეტად მამაკაცები იტყვებიან. ნადირობის შემდეგ. ნადირობა, კი, ნამდვილად უფრო ნადირობა მერჩენია, თუმცა არ ყოფილა ასეთი შემთხვევა ჩემს პრაქტიკაში ჯერ. ამიტომ არაფერს არ მოგატყობ. პოლიტიკა. პოლიტიკა ძალიან შორს არის ჩემგან რაგაგებით. ანუ არასდროს, ანუ უბრალოდ ყოველთვის ვცდილობ იმას, რომ ჩემი რაღაც ასე რომ ვთქვათ, სიმპათიები რაღაც პოლიტიკური ჯგუფის მიმართ, ან ზოგადად პოლიტიკის მიმართ დავტოვო ჩემთვის და საიდუმლოდ. თორემ პოლიტიკასთან ძალიან ახლოს ვარ და სხვანაირად ვერც იქნება, იმიტომ რომ მე ისედაც ბავშვობიდან მოყოლებული, როდესაც мама ჩართავდა ტელევიზორს და ყოველთვის თითქმის რაღაც საღამოს სახლში მოსახლად მოსული, ჩართავდა და ჩამირთეთ საინფორმაციო დაიძახებდა და ახლაც ასეა სახლში? კი, ასე არის და ახლა იმას ვამბობ, რომ ბავშვობიდან რატო დავიწყე ამაზე საუბარი. მამას მაშინ მარტო მამას უნდოდა ეს, რომ ტელევიზორი მოგვემართა, ჩვენი ტელევიზორები საინფორმაციო გადაცემებზე და მე რა თქმა უნდა მისი ყურება არ მინდოდა და არ ვუყურებდი. ცოტა როდესაც წამოვიზარდე, მეც რაღაცნაირად დამაინტერესა ჩემს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებმა და ახლა უფრო მეტად კიდევ რაც ტელევიზიაში დავიწყე მუშაობა, უფრო მეტად ახლოსა ვარ, იმიტომ რომ ძალაუნებურად შენ გინდა თუ არ გინდა რომ პოლიტიკაში ასე რომ ვთქვათ გათვითცნობიერებული იყო, მე მაინც მიწევს, იმიტომ რომ ტექსტებს შეიძლება საერთოდ ზერელად და ზეპირად ვკითხულობდე, რაც მიწევს რომ საინფორმაციოში გამოვაცხადო. თუმცა მაინც ილექება ის ჩვენს ქვეცნობიერში და გინდა თუ არ გინდა, მაინც ახლოს ახარ ამ პოლიტიკასთან და იცი ყველაფერი რაც ხდება შენს ცხოვრებაში და შენს ქვეყანაში ირგვლივ პოლიტიკის მხრივ. თუმცა ძალიან შორს მინდა რომ ვიყო პოლიტიკის რან, იმიტომ რომ ეს არის ისეთი სფერო, რომელშიც ალბათ არასდროს არ ვისურვებ წასვლას. გენატრება რა? სკოლა, სხვათა შორის.
ძალიან კარგი წლები მაქვს გატარებული სკოლაში, პირველი საშუალო სკოლა დავამთავრე და ძალიან კარგი კლასელები მყავდა, ძალიან წარმატებული კლასელები, როგორც სპორტის მხრივ, ისე კარიერული ცხოვრებით, საკუთარი პროფესიული ცხოვრებით. ძალიან კარგი პედაგოგები, სკოლის დირექტორიც ასევე და დამანახა სკოლამ ბავშვობიდან მოყოლებული ის სიტუაციები და ის რეალობა ჩვენი ცხოვრების, მე როგორში მინდა რომ ვიცხოვრო. ანუ არჩევანი როგორი გაგეკეთებია? არჩევანი როგორი გავაკეთო? ხო და მე ასე თუ ისე ჯერჯერობით ასაკის ამ ცხოვრების ამ ეტაპზე რაღაც არჩევანი მაქვს გაკეთებული დღემდე, თუმცა აწი კიდევ რა თქმა უნდა ბევრი არჩევანია გასაკეთებელი, თუმცა სკოლაზე რადგან იყო შეკითხვა, სკოლამ რაღაც მიმართულება მომცა რა თქმა უნდა, კარგმა სკოლამ, იმიტომ რომ ჩვენთვის უპირველესი სკოლა, რა თქმა უნდა, სახელიც ამას ამბობს და ყოველთვის ამას ვიტყვი ყველგან, სადაც არ უნდა ვიყო, რომ პირველი სკოლა მთელ მსოფლიოში არის პირველი სკოლა ნამდვილად. ყველანაირი გარიებით. არ შეგედავები, იმიტომ რომ უბრალოდ არ შეიძლება აქ დუელი გავმართო, რომელი სკოლა უკეთესი არის, მაგრამ მე მგონი ოჯახში გექნება ეს დავა, ხო ამას? დავა, იმიტომ რომ ენდი არის მეშვიდე სკოლის. სკოლის დირექტორი, რა თქმა უნდა, თუმცა მეშვიდე სკოლამდე პირველი სკოლაც ძალიან ახლოა მისთვის და ამ სკოლაში ძალიან ბევრი წელი გაატარა და იმუშავა, ასე რომ მისთვისაც ძალიან საყვარელია. დედამაც პირველი სკოლა დაამთავრა, სკოლის დამთავრების შემდეგ დღემდე იქ მუშაობს უკვე მრავალი წელია და ანუ სახლში არ გაგიჯავდა. ტრადიციული სკოლა არის პირველი სკოლა, რომელზეც ვერავინ ორი თვის აუბს, რა თქმა უნდა. ჩამოგირთმევია თუ არა სუფრასთან ენდისთვის თამადობა? სუფრასთან თამადობა არ ჩამომირთმევია ენდისთვის, თუმცა ერთი წლის წინ იყო ასეთი შემთხვევა, ოქტომბერში მაქვს დაბადების დღე და ზუსტად ჩემს დაბადების დღეზე ჩემმა ბიძაშვილმა დაამთხვია საკუთარი ქორწილი. ბიჭმა, ჩემმა ბიძაშვილმა ბიჭმა მოიყვანა ცოლი და ჩემს დაბადების დღეზე ჰქონდა ქორწილი ზუსტად ერთი წლის წინ. და არ ვიცი მართლა, პატარაობიდან მოყოლებული არ ყოფილა ისეთი სუფრა, სადაც ვარ ჩემ ოჯახის წევრებთან და мама არ ყოფილიყო თამადა. თითმის ყველა სუფრა არის მამაჩემის ნათამადები, ასე რომ ვთქვა და მამაჩემს ყოველთვის უყურებდი იმ ამპლუაში, რომ ის იყო თამადა ყველა სუფრაზე. ასე რომ ვთქვა, ჩემ ბიძაშვილის ქორწილშიც უნდა ყოფილიყო мама თამადა, თუმცა ახალგაზრდული ვარიანტი გამოვიდა ეს ჩემ ბიძაშვილის ქორწილი და ჩემმა ბიძაშვილმა მე მითხრა მამაჩემის ნაცვლად, რომ შენ უნდა ყოფილიყავი, შენ უნდა იყო თამადაო და დავთანხმდი სხვათაშორის ამ გამოწვევასაც და ერთი წლის წინ, ასე რომ ვთქვა, დებიუტი შედგა ჩემი თამადობის. და ენდის ეს კონკურენცია მოეწონა? ეს კონკურენცია მოეწონა და სასაცილო და სახუმარო ის არის ამ ფაქტში, რომ ჩამორთმევაზე იყო საუბარი რა კითხვაც დამისვი და მამაჩემისთვის თამადობა არ ჩამომირთვევია და რა თქმა უნდა არც მამაჩემს ჩამორთმევაზე თუ მიდგა საუბარი, თუმცა იყო ასეთი შემთხვევა, რომ ერთ-ერთი სადღეგრძელოს შემდეგ მამაჩემმა იმ ქორწილში, ჩემი ბიძაშვილის ქორწილში მოითხოვა, რომ თვითონ ეთქვა ერთი სადღეგრძელო, რომ ხო, არ მოთმინა გულმა და გაიწია თამადობისკენ, თუმცა არ მიეცა საშუალება, რომ ჩამოერთვა. გიჟდები რაზე? სიმღერაზე. ქართულ სიმღერაზე, რომლის გარეშეც ნამდვილად ვერ წარმოვიდგენია ჩემი ცხოვრება. გიტარა და ქალაქური სიმღერა არის ის, რაზეც გიჟდები. რა არ მოგწონს საკუთარ თვისებებში? საკუთარ თვისებებში ბევრი რამეა, ძალიან ბევრი რამე, რომელზეც შეიძლება არ უნდა გაამახვილო ადამიანმა ყურადღება და მეც ნამდვილად ვერ გამოყოფ ისეთ ჩვევას და ქცევას, რომელიც არ მომწონს. შეგიძლია უკომენტაროთ? არა, უკომენტაროთ კი, რა თქმა უნდა, ისეც შეიძლება, მაგრამ არის რაღაც ჩვევები, რომელიც არ უნდა გქონდეს ესეთ ადამიანს. აი მაგალითად, არ ვიცი ხასიათი რამდენად არის ეს, უბრალოდ არ არის საერთოდ ხასიათი, თუმცა ჩვევაზე თუ მიდგა საუბარი, მავნე ჩვევა მაქვს ერთი, ასაც სიგარეტი ქვია. ეს არის ერთი ძალიან მე წახან გითხარი, რომ რეკლამები შუალედში ხო არაპირებ, გახვიდეთ და სიგარეტი მოწიოთ. ეს არის ნამდვილად ცუდი ჩვევა, რომელიც სხვათაშორის აი მამაზე იყო კითხვა, რაზე გიბრაზდება мама. არ მიბრაზდება ამაზე ნამდვილად мама, რომ ეს სიგარეტს ვეწევი, თუმცა უფრო მეტად ორმაგად უფრო სანერვიულო და ცუდი არის ის, რომ
20 წლამდე არ ყოფილა ასეთი შემთხვევა და მე სიგარეტისკენ საერთოდ არ გამიხედავს და 20 წლამდე 20 წლამდე არც ანერვიულო მქონია რამე 20 წლის ასაკიდან მოყოლებული არც მანამდე არც კარგი ტონი არ იყო ახლა 5 წლის ნამდვილად სიგარეტს ეწევა მამაკაცი თუმცა ასე რომ ვთქვათ სკოლის და უნივერსიტეტის შემდეგ ამ მავნეჩვევას მივეძალე ასე რომ ვთქვათ და ძალიან ცუდია ორმაგად უფრო არასასიამოვნოა, როდესაც 20 წლამდე საერთოდ არც კი მიკარები ხარ და არ გაგისინჯავს ეს მავნეჩვევა, რასაც ქვია ნამდვილად ციგარეტის მოწევა და 20 წლიდან უკვე ამას იწყებ ეს ორმაგად უფრო არასასიამოვნოა ჩემი აზრით. ხარ თუ არა ჯიუტი? კი. ძალიან ჯიუტი ვარ ბევრ საკითხში. როგორ გითხრა, ესეც მავნეჩვევა ძალიან კარგია, რომ იმ კითხვას მოაყოლე, მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი მავნეჩვევა და ცუდი თვისება იმ სიგარეტის მოწევასთან ერთად არის სიჯიუტე, რაც მახასიათებს ნამდვილად ძალიან ბევრ საკითხში, ეს ასეთი და უფრო მეტად, აი როგორ გითხრა, რაღაცაზე კამათის დროს ასეთი თვისება მაქვს და ამას ვინც უყურებს ახლა ჩემი მეგობრები, ჩემი ახლობლები და ცოდვა გამხელილის ჯობსო და ეს ცოდვა უნდა ვთქვა ნამდვილად, რომ ბევრ რამაში შეიძლება კამათის დროს იმ ადამიანის აზრს ვეთანხმებოდე, რომელიც არაა. იმ მომენტში არ დავეთანხმები და საწინააღმდეგოს ვეთქვი. ეს სული თვისება მაქვს ნამდვილად. დაგიწერია თუ არა ლექსი? ძალიან ღრმა ბავშვობაში, რომელიც არ ვიცი სადმე თუ მივაგნებ, წაგიკითხა ბავშვობაში. მეგობრებთან ერთად. მეგობრებთან ერთად, როგორც ერთ ძველ ცნობილ სიმღერაშია, მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა. აი ეს არის ჩემი თემა. ხო და ჩვენ მქონდა ასეთი სიმღერა და ცეკვა ახალი წლის დღეებში 31 დეკემბერს ერთ ახალ წელს, როდესაც შენი მეგობრები იყვნენ აქ ჩვენთან სტუდიაში პირდაპირ ეთერში. ნუ რასაც ვკითხავ. არა, მე ვკითხავ იმას, რაზეც ახლა გაგეცინა და ჩვენს უგვეცინება. ორი წლის წინ ასევე იყო შემდეგ პირდაპირ ეთერში არისო ის გადაცემა რომელიც არ გვიჩავწერეთ და იქაც მეგობრებთან ერთად იყავი. მოკლედ ყოველთვის გვილამაზებენ საახალწლო განწყობას და ეთერს თქვენი მეგობრები, მაგრამ აი ახლა მართლა უნდა გითხოვი ის. რატო გამოდის ისე რომ ყოველ ახალწელს მოამაისი ეს სიმღერა აქვს რეპერტუარში? ამაზე გავიფიქრე მეც და ვიცოდი ალბათ ვერ ავწდებოდი ამ თემას. იყო ასეთი მომენტი, 3 წლის წინ იყო ერთი გადაცემა, რომელიც ჩვენ სტუდიაში ჩავწერეთ, საინფორმაციო სტუდიაში და იყო ჩემ ერთ მეგობრთან, ძალიან ახლო მეგობართან ერთად, თაზოვა ჩეიშვილთან, რომელიც იმავე დასის წევრია, მარჯანისვილელების დასის წევრი, ძალიან კარგი მომღერალი, რა თქმა უნდა, ძალიან ნიჭიერი ადამიანი და ვიმღერეთ მაშინ 2017 წელს საახალწლო გადაცემაში ჩაწერეთ. ეს პირდაპირ ეთერი იყო, ეს საახალწლო გადაცემა მახსოვს ძალიან კარგად და მე და თაზოს მოკლედ ჩემს მეგობარს მოგვიწია რაღაც სიმღერის უნდა გვემღერა მოკლედ და გამოვიდა ისე რომ იყო საახალწლო განწყობა, რაღაც წინა საახალწლო ეთერი და ჩვენ ვიმღერეთ მოვა მაისი, ჯანს კახიძის ცნობილი სიმღერა, ძალიან ლამაზი და ვიმღერეთ მოვა მაისი მოკლედ მაშინ. და მომდევნო წელს 2018 წელს სრულიად შემთხვევით, ვერ გავწვალე. სრულიად შემთხვევით, აი ერთი მეგობარი რაღაც რატომღაც არ ვიცი რის გამო, რა პრობლემა ჰქონდა, შეუძლოდ გახდა ჯანმრთელობის გამო და არ გყავდა ასე რომ ვთქვათ მესამე კაცი და სამხმაში უნდა გვემღერა რაღაც საახალწლო სიმღერა. და რა ვქნათ და უკვე რას ვიცოდით, წინა წელს რაც ქონდა ნამღერი, მე და ხალხო დავჩით ისევ და დაგვეხმარა იოანე იმედაძე, ძალიან კარგი ის იყო, რომ მე ვერ გავთვალე გადაცემის მონტაჟის დროს და აღმოჩნდა ისე, რომ გამიზომებსაც მოკლედ ყოველ 12 საათი 31 დეკემბრის ყოველ 12 საათი ჩვენმა ერთულმა მაყურებელმა იცოდეს, რომ მოვა მაისის დროა და მოусმინოს დიდი წელს არ გვექნება მოვა მაისი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ COVID-19 წავა ყველა ქვეყნიდან და ჩვენ გვექნება ლაივში ურთიერთობები შესაძლებლობა და ნამდვილად მოვა მაისი. მოვა მაისი, აი ეგ უნდა მეთქვა ზუსტად დამასწავლე. მაია მოვა მაისი ნამდვილად ყველანაირად და უცებ უნდა მოვიდეს ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ ამ მაისიდან უკვე რაღაც დაკლებებს ჩვენი COVID ინფიცირებულების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უნდა ვეცადოთ წესი. კარგი ამბები, უთმუნდა მოვიდეს მაისი და მოვა მაისი. რა თქმა უნდა, მეც ამას ვფიქრობ. აი ერთი კითხვა მაქვს. ძველი ქუთაისი რომ იყოს ახლა გადახდებოდი თუ არა თეთრი ხიდიდან ბაშკაცობის არგუმენტად? დასამტკიცებლად მოკლედ. ამაზე მეკნება ასეთი პასუხი, არც ძველში, არც აწმყოში და არც მომავალ ქუთაისში
არ და ვერ გადავხდები ფეხიდან ერთი პატარა მიზეზით რომ ცურვა არ ვიცი. ცურვა არ ვიცი ან როგორ დამტკიცება ბაბაშკაცობას ეს ხო ჩვენი ქუთაის ორი ამბავი ყოფილა ეს ძველ დროში რომ სხვანაირად შევეცდები შემოქმედებითად უფრო სიმღერით და ცეკვით და ასე ცეკვა არ ვიცი თუმცა სიმღერა იყოს მარტო და გიტარა. როცა სტუდიაში შედიხარ? როცა სტუდიაში შევდივარ ის სივრცე არის მხოლოდ ჩემი და სრული სერიოზულობით ვეკიდები ყოველთვის ნებისმიერ ეთერს. არის ისეთი აი ყოველ ჟურნალისტიკას და ჟურნალისტს არ გარიკვირდება რა თქმა უნდა როგორი ცხელცხელი ამბები გვიწევს ხანდახან აი პირდაპირ რასაც ქვია ცხელი რაღაც ხაჭაპურივით და საჭმელივით რომ შემოგირბენინებენ ეთერს ახალ ნიუს რაღაცას უნდა წაიკითხო ეს ახალი ახლახანს მოხდა და უცებ უნდა წაიკითხო და გადაავლო თვალი. იმ თვალის გადაავლების მომენტიც არ არის ხშირად და როდესაც საინფორმაციო გადაცემის სტუდიის კარტ შევაღებ ის ხდება უკვე ჩემი სივრცე მარტო ჩემი და იმ ოპერატორის რომელი ოპერატორისაც არის იმ დღეს ის გადაცემა და სრული სერიოზულობით ვეკიდები რა თქმა უნდა. რომ არა რიონი? რომ არა რიონი არ ვიცი ნამდვილად ვერ გეტყვი. რომ არა რიონი თუ ტელევიზიებზია ეს კითხვა? რა თქმა უნდა ტელევიზია. რომ არა რიონი დასავლეთში მაინც რიონი და თუ აღმოსავლეთში წავალთ რომ არ იყოს რიონი? რომ არ იყოს რიონი ალბათ თლიანად მთელი არსებით გადართული ვიქნებოდი თეატრზე და სცენაზე და რადგან რიონი არის ჩემ ცხოვრებაში როგორც შემიძლია შეძლების დაგვარად ვათანხმებ ვუწყობ ერთმანეთს იმას რომ რომელიმეს არ შეეშალოს ხელი დროის მიხედვით. მოკლედ სტანდარტი არ უნდა დავარღვიოთ. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ეთერში და შეგიძლია მომმართო კითხვით. იცი ამ გადაცემის სტანდარტი რომ შემდეგ ბოლოში სტუმარს უცვლი როლს. სხვადასხვა ამ გადაცემას ძალიან ხშირად ვუყურებ და ძალიან ბევრი შენი სტუმარი მინახავს ეთერში და ძალიან მომწონს ამ გადაცემის ფორმატი ზოგადად რაც არის. ადამიანები საუბრობენ საკუთარ თავზე და არ არსებობს ადამიანი რომელსაც ეს არ გაუჭირდება. და რა თქმა უნდა ვიცი ეს ფორმატი ითვალისწინებს ამასაც. თან ჩვენი სტუდიები ახლოს არის ერთმანეთს. კი რა თქმა უნდა ძალიან ახლოს. ხელი რომ გავყოთ ერთად შეიძლება ჩვენ სტუდიაში ამოვხსნა უკვე და კი. ძალიან მომწონს მოკლედ ეს ფორმატი და რა თქმა უნდა ვიცი რომ ერთი კითხვა უნდა დაგისვას სტუმარმა და მეც მომიწევდა ეს თუმცა არ მიფიქრე ამაზე და კითხვას არა უბრალოდ ისეთ რაღაცას გეტყვი. უბრალოდ კითხვის კითხვის ის არ იქნება. რაღაცნაირად მოგმართავ და გეტყვი რაც მაგარია ნამდვილად თეთრი შურჩურ ჩვენ. აი უდიდეს არქივს ფლობ და უამრავ ცნობილ და ძალიან საამაყო ადამიანთან ქონია ინტერვიუ ჩაწერილი და შენთვის რა გრძნობა ეს კითხვის ფორმატია იგივე მაგრამ უფრო მეტად თეთრი შურის მომენტია რაც მე მაქვს შენთან დაკავშირებული. ეს არის ის გრძნობა რომ რაც შეიძლება ხელოვანებს მოკლედ კი პასუხებ სურვილი აღარა მაქვს რომ განვაგრძო ინფორმატის გადაცემები, იმიტომ რომ ასე მგონია რომ რაღაც კლასიკა ხელოვნებაში, თეატრალური კლასიკა იყო და დასრულდა. რაღაც დიდი ფეიერვერკი იყო 90-იან წლებში, სასწაულ ადამიანებს ხვდებოდი და ნამდვილად. აი, ახლა ამ პერიოდში მინდა რომ რაღაც შესვენება მქონდეს, იმიტომ რომ რაღაც მგონია რომ COVID-19-ის შემდეგ ახალი აფეთქებები იქნება ხელოვნებაში, ყველა სფეროში. და შემდეგ ჩავრთო ისევ ხელოვნების მიმართულებით გადაცემები მქონდეს. აი, უბრალოდ სურვილი აღარ მქონდა რომ შევხებოდი ხელოვნებას აი იმ არქივის შემდეგ, იმიტომ რომ რაღაც მგონია რომ ეს არქივი დარჩა ისტორიას. ძალიან დიდი მადლობა ამ პასუხისთვის. პირიქით, მადლობა გეგი იმისთვის, რომ გადაცემის სტუმარი ყავი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ შევხვდით ამ გადაცემაში გეგის სტუმრობაზე ერთი წლის წინ. ერთი წელია მოკლედ მოვდივარ შენთან და ერთი წლის წინ ზუსტად საახალწლო დღეებში ჩვენ დავთქვით, რომ გეგი უნდა ყოფილიყო მომდევნო წელს, ანუ წელს გადაცემის სტუმარი. ჩვენ ასე ისიც ქონა დათქმული, რომ წელს არ დავარღვევდით ტრადიციას და იქნებოდა მოლა მაისი ჩვენს ეთერში. აუცილებლად. ცოცხალი შესრულებით, მაგრამ წელს არ გამოგვივა ცოცხალი შესრულება გარკვეული მიზეზების გამო სამწუხაროდ, მაგრამ იმედოვნებთ რომ მოვა მაისი როგორც თქვი და შემდეგ ჩვენ ისევ ვიქნებით ჩვეულ რეჟიმში. კი ბატონო. მე კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა რომ არ ვიცი რამდენად ჩანს სტუდიაში, მაგრამ
არტ სალონის მხრიდან არის სადღესასწაულო განწყობა შემოტანილი ჩვენ სტუდიაში, რომელიც არტ სალონი მდებარეობს, კი, არტ სალონი მდებარეობს თამარ მეფის ქუჩაზე, ნომერ 7 ნომერში. გეგი, დამშვიდობების ბოლო რეპლიკა და ამ სტუდიიდან უნდა გავიდეთ და გავიდეთ და შემდეგ ჩვენ სტუდიაში შევხვალთ. მოკლედ ამას ვერ გეტყვი, თუმცა შევეცდები, რომ ძალიან სწრაფად. კამერა. ხო. მოკლედ, ყველას მინდა მიულოცო, მოდილოცოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, მთლიანად საქართველოს, ნამდვილი 2021 წელი. აქაც ბანალური სიტყვები უნდა იყოს ალბათ, მაგრამ ყველასთვის მნიშვნელოვანია ეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის ჯანმრთელობა, ხვავი და ბარაქა ყოფილიყოს თითოეული ადამიანის ოჯახში. ძალიან მალე მინდა მეც და რა თქმა უნდა მთელ საქართველოსაც, რომ ეს საშინელება, რასაც COVID პანდემია ქვია, მალე დასრულდეს. მე სამწუხაროდ უნდა ვთქვა ისიც, რომ ჩემი გადაცემის ფორმატი არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ სხვანაირად დაგანახოთ ჩემი თავი, ასე ვთქვათ, და იმ თემებზე ვისაუბროთ, რაც მნიშვნელოვანია ადამიანურ ურთიერთობებში. და მე პირადად ძალიან ისეთ სერიოზულიც არა ვარ, როგორიც ჩემს გადაცემაში ვჩანვარ, უფრო მხიარულიც შეიძლება ვიყო ხოლმე სხვა სიტუაციაში, გადაცემის გარეთ და კამერებს მიღმა. მოკლედ, მობილოცავ დამდეგ 2021 წელს, მრავალს დაესწარით და ვიმედოვნებ, რომ უკეთეს საქართველოში და უკეთეს მსოფლიოში ვიცხოვრებთ. აწი მე, თქვენ და ყველა თელ მსოფლიოში, ვინც კი არსებობს და ცოცხალია. მადლობა, გეგი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, მეგობრობისთვის მადლობა, იმისთვის, რომ რიონელი ხარ, ამისთვის მადლობა. ასეთი იყო დღეს პროგრამა კოლაჟი, შევხვდებით მომავალ ოთხშაბათს, მადლობა იმისთვის, რომ გიყურებთ.